ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. Რომელ სასწავლებელს ირჩევენ აბიტურიენტები და რატომ? Სამხრეთის კარიბჭე 12 კლასელები გამოკითხა. ესე იგი მე გამოსდები შეიძლება დავრეგისტრირდი ავერჩე ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, რადგან ვიცი რომ პოლიტიკურ მეცნიერებებში ყოველთვის ესე იგი დიდი ტრადიცია აქვს ამ უნივერსიტეტში და ყოველთვის კარგი სწავლება იყო ამ უნივერსიტეტში. ვაპარებ სამედიცინო უნივერსიტეტში, ვფიქრობ რომ ჩემთვის ყველაზე შესაძლებელი პროფესია და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. წელს ვაპარებ, ვირჩევ სამედიცინო სასწავლებელს. ფიქრობ ძალიან კარგი სწავლება იქნება, მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცი რამდენ პროცენტს ავიღებ ქულების მიხედვით და თუ კი მოხდები ძალიან ბედნიერი ვიქნებ. ვირჩევ ილიას უნივერსიტეტს, იმიტომ რომ ფიქრობ წავიწყოთ ძალიან კარგია. პირობებიც კარგია, ნუ გადასახადის მხრივაც კარგი უნივერსიტეტია. როგორც სწავლასთან შეფარდებით, გადასახადის სიტუაცია და ამიტომ ვირჩევ ილიას. საჯარო მართალი მიწერია, უნივერსიტეტი ყველა მიწერია, ახალციხისას მიწერია კიდევ. და ვეცდები რომ რომელიმეში მოხვდე მაინც. სამედიცინოს, იმიტომ რომ ჩემი ოჯახური ტრადიციაა.